ბავშვად ვარდი რომ სამუშაოდ არის წასული მეთქი. გული მტკივნ ჩემი ბავშვის ასეთ საცუდაობას რომ მოყურებ. 2 მეტრის და 20 სანტიმეტრის ფოლადის ნაჭერი და ფოლადისვე დაჭრილი კასრი. 28 წლის ნიკოლო სემიონოვმა 6 წელი გლდანის ციხეში ამ ჯართის მოპარვის ბრალდებით უნდა გაატაროს. დაკავებული ბრალს არ აღიარებს. მისი ვერსიით წარსულში პირობითი სასჯელის გამო პოლიციამ მისი დაკავების მოტივით ბრალი თავად შეუთითხნა. იყო კომენდანტის საათი, გადაცილდა ამ კომენდანტის საათს და რუსთავიდან ინტერნეტების დასახლებიდან მიდიოდა თავის საცხოვრებელში გარდაბნის რაიონში. შეამჩნიეს ეს პოლიციის მუშაკებმა გააჩერეს და მან ჩათვალა რომ კომენდანტის საათი ქონდა დარღვეული და გადაიყვანეს პოლიციის მეორე განყოფილებაში რუსთავში. სადაც უთხრეს რომ მიუტანეს ეს დეტალი 2 მეტრა და 20 სანტიმეტრი არმატურის ნაწილი და თხოვდნენ რომ ხელი მოეკიდა მას. ეს ის ადგილია სადაც რუსთავიდან გარდაბანში მიმავალი ნიკოლოზ სემიონოვი პოლიციამ გააჩერა და დააკავა. მას ჯართის მოპარვასთან ერთად ქარხნის ტერიტორიაზე შეღწევასაც ედავებიან. თუმცა ვხედავთ, რომ ადგილი არც შემოსაზღვრულია და არც რაიმე გამაფრთხილებელი ნიშანია იმისა, რომ ეს ტერიტორია რუსთავის ქარხანას ეკუთვნის და აქ შემოსვლა არ შეიძლება. მაგილზე ვიყავით მისული, წაგვიყვანა, წავედით უყველა, ნახეთ. იქ ნაგვის მეტი. არაფერი არ არსებობს. რო აი ახლო მისულიყო ან მეეპარა რაღაცა ან რაღაცა ყოფილიყო ხელში რამე შეერობა. აი ამის უკან პატარა დანგრეული შენობა როა. ეს ტერიტორია და ზოგადად ეს დაწესებულება რუსთავის მეტალურგიულ ქარხანას თუ ეკუთვნის? არა, არა. რუსთავის მეტალურგიულ ქარხანას საქმეში დაზარალებული რუსთავის მეტალურგიული ქარხანა. ჩვენთან საუბარში ქარხნის ფინანსური დირექტორი ამბობს, რომ ჯარც ტერიტორიიდან ხშირად იპარავენ და ამ ადგილას შემჩნეულ ყველა ადამიანს აჩერებენ და პოლიციას იძახებენ. ეს ტერიტორია ეკუთვნის თუ არა რუსთავის მეტალურგიულ ქარხანას და იპარავენ ზოგადად და ეხლა ეს იყო თუ სხვა იყო ვისაც ჩვენ ტერიტორიაზე ვნახულობთ იმას ვაკავებთ ხოლმე და ვიძახებ პოლიციას. სასამართლო პროცესებზე ერთ-ერთი მთავარი მოწმე რუსთავის მეტალურგიული ქარხნის დაცვის თანამშრომელი იყო. ჩვენმა სახლთან მივაკითხეთ და ვკითხეთ, დაინახა თუ არა როგორ იპარავდა ფოლადის დეტალებს ნიკოლოზ სემიონოვი. ბატონი ნიკოლოზ სემიონოვის საქმე ხომ გახსოვთ? თქვენ რუსთავის მეტალურგიულ ქარხანაში ხომ მუშაობდით? ეს ადამიანი თვითონ ამბობს, რომ მას არ მოუპარავს ჯართი და პოლიციამ უბრალოდ რადგან მანამდე პირობითი ქონდა, ამით დააკავეს და თქვენ გახსოვთ ეს ადამიანი იპარავთ? თქვენ თვითონ ნახეთ. მე წამოვედი იქიდან აღარა ვარ. და სასამართლო პროცესებზე ხომ მიყავით? მივაკითხეთ რუსთავის პოლიციის სამართველოს მეორე განყოფილებასაც. საქმის პოლიციელი სამსახურში არ დაგხვდა. თქვენ პოლიციის თანამშრომელი ბრძანდებით? ნიკოლოზ სემიონოვი, ეს სახელი და გვარი თუ გეუბნებათ რამეს? ეს ადამიანი არის დაკავებული ჯართის მოპარვის ბრალდებით. მას ჰქონდა მანამდე პირობითი და პოლიციის თანამშრომლებს ჰქონდა ეს ინფორმაცია, რომ მას პირობითი ჰქონდა და შესაბამისად მისი დაკავება უფრო მარტივი რა ყოფილიყო, ამიტომ გამოუძებნეს ეს ბრალდება. თითქოს მას ჯართი მოპარეს. შეუძლებელია 6 წელი, არ ვიცი. მე მართლა ვერ ვიცხოვრებ, შიმშილი დავიხოცები მეც და ჩემი შვილიც. 6 წელი რა არის? ადამიანი არ მოკლა, არაფერი, ადამიანს კლავენ და იმას 2 დღე ჩასვავენ და უშვებენ გარეთ. საქმე სააპელაციო სასამართლოშია. დატოვებს თუ არა სემიონოვის საპატიმროს ჯერ უცნობია. ნიკოლოზი არც ბრალდების აღიარებას აპირებს. ოჯახსაც უპასუხო კითხვა აქვს. მაშინ როცა მკვლელობაში ბრალდებულ ყოფილ დეპუტატს ციხიდან უშვებენ, რატომ სჯიან უდანაშაულო ადამიანებს? ან თუნდაც რკინის ნაჭერის მოპარვის შემთხვევაში, რატომ კეტავენ ციხეში 6 წლით?